ხوارტ მევაზე და მარჯვენა ფლანგიდან ზურიკო დავითაშვილი აბა რაც შემოგთავაზებს შეიძლება ცენტრისკენ გვარაცხელია ნახოთ აბა რა იქნება ძრომოძრაობა დარტყმა და გოლია გოლია ხვიჩა გვარაცხელია და აი ასეთი შედევრი მორიგი წინვალე მოძრაობა და დაბალი დარტყმა შორეულ კუთხეში 30-ე წუთი ბათუმის დინამო იგებს. დაიწყო ყველაფერი იმით, რომ ძალიან კარგად იბრძოლა ბურთისთვის ელგუჯა ლობჯანიძემ, შემდეგ შემოიწია ცენტრისკენ ზურიკო დავითაშვილმა და ამ სამეულმა, შემდეგმა სამეულმა შექმნა ეპიზოდი, რომელიც ჩინებულად დააგვირგვინა ხუჭა ყვარაცხელია. ნახავთ ამ მომენტს განმეორებით, აი ეს მანევრი ზურიკო დავითაშვილის, მერე პასი. ხო, ძალიან მნიშვნელოვანი ასევე რადინის როლი ამ გოლში, რადგანაც დავითაშვილს მან გაუთავისუფლა სივრცე, აი აქ დავაკვირდეთ, როდესაც დავითაშვილმა შეიწია, რადინმა გაიყოლა ორი კაცი თავისთან, შემდეგ ჩიტეიშვილი მოატყუა კვარაცხელიამ და იდეალური დარტყმა შორეულ დაბალ კუთხეში 1-0 ბათუმის დინამო დაწინაურდა, რა კარგი იყო, რა ლამაზი იყო. რეაქცია ყურადღება კიდევ ერთ ფაქტს, ხო? მეკარე და ორი მცველი ცდილობდა რომ გადაღობებოდა ამ დარტყმას, მაგრამ ინტრაექტორი იდგა უშვა ბურთი ხუჭამ.